ale mă prioritate și veți avut ca la capătul obiectului analizii. N-așa, ca ai distrămită, ca niște bani, Sarunda იყოს წესით ამაში და არც ერთი კანდიდატი წინასწარ არ უნდა იყოს დარწმუნებული, იმიტომ რომ მე მინახავს რამდენიმე 52 თუ 56 კანდიდატი, რომელიც ამბობდა რომ მოსახლეობის 80% მე მაძლევს ხმასო და დარწმუნებული ვარ რომ მას თავისი ოჯახის წევრებიც კი არ მისცემენ ხმას ასეთი კანდიდატებიც ხავს. იმიტომ რომ ერთ სამართლიანობის აღდგენისათვის თანაც პატრიოტია, სამშობლო უყვარს, თან ბიძინა ივანიშვილის კანდიდატია. Ეს მომწონს. ერაგიცკრათ. რა შეძლოთ გააკეთეს ჯერჯერობით და კიდევ ბევრ კაცსაკრას გააკეთებს ერთი არმებარე მოვისმინოთ ეს პროგრამა, არაერთხელ მიგვიდევნებია თვალყური გიორგის გამოსვლებისთვის, ყოველ მისაღებია. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ის აპირებს კოჰაბიტაციის დამთავრებას, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა ოცნებასთან მიმართებაში საზოგადოებისთვის და პირადად ჩემთვისაც, ვინაიდან ჩვენ წლების განმავლობაში ვებრძოლით სამართლიანობის სასარგებლოდ და ბატონი გიორგი დღეს პირდება საზოგადოებას, რომ 27 ოქტომბერს დამთავრდება საქართველოს კოჰაბიტაცია. ის როგორც კი მოირგებს პრეზიდენტის მანდიას, ის აუცილებლად აპირებს როგორც თვითონ აცხადებს კოჰაბიტაციის დასრულებას
ხელისუფლებას და სამართლიანობის აღდგენის ბრძოლას ჩვენთან ქართულ საზოგადოებასთან ერთად და ჩვენ ყველანაირად მივესალმებთ ყველა იმ პროცესს, რომელიც ხდება ქვეყნის სისხლისთვის გადადგმული ნაბიჯი.